მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხარც სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს ვიდეო გაშლები, საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, დილის პროგნოზები, ინფორმაციები და ასე შემდეგ. დღეს მინდა შემოგთავაზოთ საუბარი ასეთ თემაზე. რომელი მხრიდან მოდის სიკეთე და რომელი მხრიდან მოდის ბოროტება თქვენს ცხოვრებაში. ნახოთ აბა. რომელი მხრიდან მოდის სიკეთე და რომელი მხრიდან ბოროტება. როგორ ხედავს ამას ტარო? ოშო ძენ ტარო. განვიხილავთ პირად ურთიერთობებს, კარიერას, ჯანმრთელობას და ზოგადად ხალხი, კონტაქტები ადამიანებთან. როგორ არიან ადამიანები თქვენს მიმართ გამსჯვალული? შურით, აგრესიით, დაუნდობლობით, სიყვარულით, მოთმინებით თუ როგორ? ანუ კომუნიკაცია ადამიანებთან. ოშო ძენ ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ესე იგი, რა ენერგიები ტრიალებს თქვენს ირგვლივ სხვადასხვა მიმართულებით? რომელი მხრიდან მოდის სიკეთე და რომელი მხრიდან ბოროტება? მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო პირად ურთიერთობას თქვენს ცხოვრებაში. რა ენერგიები მოდის აი ამ ურთიერთობიდან, პირადი ურთიერთობები, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნებისგან რა ენერგიები მოდის? აბა ვნახოთ. ეს პირველი. მეორე. რა ენერგიები მოდის კარიერიდან, ბიზნესიდან, ფინანსებიდან, სამსახურიდან? როგორი ენერგიები ტრიალებს? რა ენერგიები ტრიალებს და რა ენერგო ინფორმაციული ველი ტრიალებს თქვენ ჯანმრთელობის მიმართულებით? და რა ენერგიები ტრიალებს საზოგადოების მიმართულებით, საზოგადოების მხრიდან თქვენი მიმართულებით? თქვენი ყოფნა საზოგადოებაში. პირადი ურთიერთობიდან, პირველი ვარიანტისთვის, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. საინტერესო საკითხებზე მოგვიწევს საუბარი. შეიძლება ზუსტად არა, მაგრამ რაღაცა მაინც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. თქვენ თვითონ მიხვდებით ყველაზე მეტად აი თქვენს სიტუაციას, რომელი ინფორმაციაც მიესადაგება. პირადი ურთიერთობიდან, აბა რა ენერგიები მოდის თქვენთან მიმართებაში? რა ენერგიები? პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ენერგიების აკუმულირება ხდება. სავარაუდოდ მოხდება ამ ენერგიების გამონთავისუფლება რაღაცა პერიოდში. ეს ენერგიები არის დაგროვილი,
იცით რის საფუძველზე? მოთფინების, რაღაცას ითფენთ, რაღაცაზე თვალს ხუჭავთ, რაღაცას ატარებთ, აი ესეთნაირად. მაგრამ ეხლაც იქნება და ეს ენერგიები ამოიფრქვევა ისე როგორც ვულკანი. ეს არის თქვენი თავშეკავება, მაგრამ ყველაფერს აქვს საზღვარი, ხო? აქ ჩანს აგრეთვე თქვენს მიმართ როგორ დამოკიდებულება, იცით, რომ ამჩნევს თქვენი პარტნიორი თქვენს აი ამ დაძაბულობას, ამ თქვენს ეჭვებს, ამ თქვენს ფიქრებს, მაგრამ ვითომც არაფერი, ვითომც არ ამჩნევს. აი თქვენ რომ არიღებთ ხმას, ხო, და პრეტენზიას რომ არაცხადებთ, ისიც აი ესე ცხოვრობს ჩვეულებრივ და იმასაც გონია, რომ ეს არაფერს არ იტყვის და ვიქნები აი ასე. გაზდის, მოკლედ, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას თავისი რაღაცა ჩანაფიქრები თქვენთან მიმართებაში და რატომაც არ იქნება ისე შვიდათ, როგორც თქვენ აძლევთ ამის საშუალებას. ის ერთობა ამ ურთიერთობით. მოდით ვნახოთ, აბა, რამდენად არის ეს ხანგრძლივი ურთიერთობა, როგორ ხედავს ოშოძენ და რომ. რამდენად არის ეს ურთიერთობა ხანგრძლივი? რამდენი ხანის გრძელდება, ისიც საკმარისია. შეიძლება ითქვას თქვენ ამ ურთიერთობის მერე, როცა დასრულდება, თუ თუნდაც არ დასრულდეს, ხო? შეიძლება თქვენ დაგჭირდეთ ფსიქოლოგიური მკურნალობა, ფსიქოლოგთან მისვლა დაგჭირდეთ. აი ცხოვრებისეულ დინებას მიყვებით, აი უკვე რა, აი არ შეგიძლიათ, აღარც ბრძოლა არ შეგიძლიათ და აღარც არ წინააღმდეგობის გაწევაც რომ არ შეგიძლიათ, მიყვებით ცხოვრების დინებას. როგორც იქნება, ისე იქნება, ეუბნებით თქვენს თავს. მაგრამ ასეთი დამოკიდებულება თქვენს ჯანმრთელობას ჭამს, ჩემო კარგო. თქვენს ჯანმრთელობას ჭამს და თქვენ გაქვთ საქმე ენერგოვამპირთან, რომელიც აი ამ თქვენი ენერგიებით იკვებება, ძალიან მშვენივრად გამოსდის ეს, ძალიან მშვენივრად გრძნობს თავს ის, ძალიან. რაც შეეხება აი ეს პირადი ურთიერთობის, აი ეს ენერგეტიკა რეალებს, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენს წინააღმდეგ მუშაობს, აი ეს ენერგიები, ენერგოინფორმაციული ველი მოტრიან მოქმედებს პირდაპირ თქვენს საწინააღმდეგოდ. რაც შეეხება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, აბა ვნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები აქ რეალებს სასწაული პირდაპირ, აქაც როიტყვენ აი აფეთქების პირზეა, რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა ცვლილებების პერიოდია თქვენს ბიზნესში, კარიერაში, ფინანსებში, რაღაცა ბიზნესის, რაღაცა ცვლილებები, რაღაცა უნდა მოხდეს, აი რაღაც იცით რა, თქვენს პირადზე მეტად აქ უფრო კარგად გაქვთ საქმე, მაგრამ აქ თქვენ უნდა იყოთ მზად რაღაც დიდი ცვლილებებისთვის. თქვენს კარიერა, ბიზნესში, ფინანსებში. აქ ჩანს თქვენი სილაღე, თქვენი სიხარული, ისეთი სილაღე, ისეთი კარგი პოზიტიური ენერგიები ჩანს აქ კარიერა, ბიზნესში, ფინანსებში, რომ ეს თქვენ ერთგვარი მანუგეშებელი იქნება აი ამ თქვენი პირადი ცხოვრების ფონზე. ცოტა გააბათილებს, რასაც თქვენ პირად საკითხებში განიცდით, ამ განცდებს, ამას ცოტა გააბათილებს აი ეს თქვენი ფინანსური შემოსავლები და თქვენი კარგი პოზიტიური ამბები ამ თქვენი საქმიანობის მიმართულებით, რაც არის, რაც მოხდება. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. რატომ ვერ გამოდიხართ, ჩემო კარგო, აი ამ ვიტყვენ აი ამ წარსულ, რატომ არ გინდათ შეცვალოთ რაღაცა თქვენს პირად საკითხებში? რატომ არ გინდათ? როდემდე უნდა იყოთ ასე დაძაბული? როდემდე უნდა იყოთ ასე ასე ნერვიულობაში? თქვენ არ გაქვთ უფლება რომ ბედნიერი იყოთ? რატომ იკავებთ თავს? რატომ ითმენთ? თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ რომ გარისკოთ კი არა, და ჩვეულებრივი ამბავია, თქვენ რომ დაიწყოთ ახალი ცხოვრება და ახალ პირად ცხოვრებაზე, რომ იფიქროთ, თქვენ უფრო მეტად ბედნიერი იქნებით. მოიშორეთ ეს თავიდან, მოიშორეთ ეს ტვირთი, რად გინდათ. თუნდაც ქმარი იყოს, აბეზარი ქმარი, მოიშორეთ. შეიძლება ეხლა ვინმე მისმენდეს და მკითხავდეს, რომ
რას ამბობს ეს ქალი, ოჯახი, ეს სიწმინდეა, როგორ ქმარი, რანაირიც არ უნდა იყოს ქმარი, მაინც ქმარია. კარგით რა. ქმარი ზოგიერთი იმისა მახრჩობელაა, რომ როგორ უნდა იტანოთ, მე არ ვიცი. ცხოვრება ერთხელ, ერთხელ მოსდის ადამიანს ცხოვრება, ერთხელ ვიბადებით, ერთხელ ვბედნიერდებით, ერთხელ უკვდებით, ხო? როცა არ გიმართლებს, მოიშორეს აბეზარი, თუნდაც ცოლი, თუნდაც ქმარი. რატომაც არავერ გავიგე? რატომ უნდა ითმინოს ადამიანმა? რატომ, რისთვის, თორე კი? შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ადამიანებთან ურთიერთობა, ვნახოთ რა ენერგეტიკა ტრიალებს საზოგადოებაში. საზოგადოება, აბა ვნახოთ. საზოგადოება რაღაცას ლაპარაკობს, რაღაც თქვენს ირგვლივ რა აქვს სალაპარაკო ადამიანებს, თქვენს ირგვლივ რაღაცა შური, ბოროტება. რატომ ტრიალებთ თქვენ ასეთ საზოგადოებაში, რომ თქვენზე ლაპარაკობენ? რატომ აძლევენ თავს უფლებას? ანდა თქვენ რატომ აძლევთ უფლებას, რომ ასე ისაუბრონ თქვენზე? თუმცა თქვენ შეგიძლიათ, რომ ამას იგნორი გაუკეთოთ ყველაფერს. ამიტომ გეუნებით, მიხედეთ საკუთარ თავს. ყველას აქვს თავისი ცხოვრება. ილაპარაკებენ, ილაპარაკებენ და გაჩერდებიან. ხომ გესმით? ნურაფერზე ნუნერულობ თქვენ. თქვენ გაქვთ უფლება, რომ თქვენ გაქვთ უფლება აბსოლუტურად, რომ მიხედოთ თქვენს თავს და გაქვთ ამისი პერსპექტივა, რომ თქვენ დაიყენოთ ცხოვრებაში გაზაფხული, რასაც აი ახლა ამ პერიოდში ვერ ვიტყვით თქვენ ცხოვრებაზე. თქვენ ცხოვრებაში ამჯერად არის ზამთარი. ზამთარი შემოკარგოთ. ნუ ამყოფებთ თქვენ თავს გამუდმებით წლობით ზამთარში. ნუ ამყოფებთ თქვენ თავს. თქვენს გჭირდებათ გამოგაზაფხულება და გამოზაფხულება ხასიათში, ხო? რომ გაიხაროთ, ხო გინდათ თქვენს? ასე რომ აი ესეთი პირველი ვარიანტისთვის იყო აი ესეთი ინფორმაცია, სხვადასხვა მიმართულებით აი ესეთი ენერგეტიკა, ესეთი ენერგოინფორმაციული ველის ტრიალი თქვენს ცხოვრებაში, ესეთი აურა, ესეთი აურა ტრიალებს. მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა როგორი ენერგიები ტრიალებს სხვადასხვა მიმართულებით თქვენ ცხოვრებაში. საიდან მოდის სიკეთე, საიდან ბოროტება? ვნახოთ აბა პირადი ურთიერთობა როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის. ოშო ძენტარო. პირად ურთიერთობას როგორ ხედავს ოშო ძენტარო? მეორე, კარიერა, ბიზნესი. რა ენერგიები ტრიალებს თქვენ საქმიანობაში, კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში? მესამე, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის მიმართულებით რა ენერგიები ტრიალებს თქვენს ირგვლივ? კორპიოველი. მერე, სოციუმში, ხალხიდან რა ენერგეტიკა მოდის თქვენსკენ? ეს შურია, ბოროტება, სიხარულია თუ სიყვარულია თუ რაც არის? აბა ვნახოთ პირადი ურთიერთობა. პირად ურთიერთობაში ძალიან ისეთი ცეცხლოვანი ენერგიები ტრიალებს, სასწაული პირდაპირ ისეთი ცეცხლოვანი, რომ ეს ერთგვარად წმენს კიდევაც თქვენს ცხოვრებას, რაღაცა კარმულ დონეზე იწმინდება, რაღაცა ტკივილიანი პირადი ურთიერთობა გაქვთ. ჰქონდათ უბრალოდ ცოტა ხნის წინ, აი რაღაცა სულ ახლო წარსულში. და ეხლა თქვენ რაღაცნაირად დამშვიდების პერიოდი გაქვთ.
და თავს უფრო მშვიდად გრძნობთ, უფრო სამყაროსთან დაახლოებული ხართ და რაღაცა ჰარმონიზირება ხდება უკვე. და ამ გადაფასებას ახდენთ, ესე იგი, რაც მოხდა, ძალიან ტკივნეული რაღაც, ძალიან სულიერი ტკივილი გაქვთ განცდილი აი ამ რაღაც თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. და ისეთ რა არის განსაცდელის არ უნდა შეგეშინდეთ. ეს განსაცდელი ერთგვარი მკურნალია ბიოველის, ეს განსაცდელი მკურნალია ჩვენი კარმული ვალების. განსაცდელი ავადმყოფობა, ტკივილი, სულის ტკივილი, ფიზიკური ტკივილი, ეს ყველაფერი წმენს ჩვენს ბიოველს, რომ იცოდეთ და ამიტომ არ შეგეშინდეთ. როცა ბიოველი იწმინდება, უფრო მეტად შემოდის მერე აი ეს მადლი. სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება კარიერა, ბიზნესი, პირადი ურთიერთობა, ჯანმრთელობა თუ სხვადასხვა. ასე რომ ავადმყოფობის და აი ესეთი განსაცდელების არ შეგეშინდეთ. ხო, აი ესეთი ენერგიები ტრიალებს თქვენს პირად ურთიერთობაში. ცეცხლოვანი ენერგიები, რომელმაც მოახდინა განწმენდა კარმულ დონეზე, აგრეთვე სამყაროს თანადგომა და უნივერსალური ენერგიები, მადლი ღვთისა, რომელიც აი ეხლა ამ ეტაპზე უკვე თქვენზე გადმოდის, იმიტომ რომ თქვენ განიცდით უკვე სულიერ სიმშვიდეს, უკვე გაწონასწორობას, რაღაცა სიბრძნეს მიაღწიეთ. აი თითქოს აი ამ განსაცდელმა თქვენ დაგანახათ ძალიან ბევრი რამე. თვალი აგეხილათ. რაღაც აი ისეთ დონეზე, რაღაცა სულიერად ამაღლდით. და თქვენ დაგანახათ აი ამ მოვლენებმა ბევრი თქვენი შეცდომა დაგანახათ. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაც შეეხება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. თქვენს კარიერაში ასეთი სიტუაცია გაქვთ, საკუთარ თავში ხართ ძალიან დარწმუნებული, რომ არ გეშლებათ არაფერი, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცით. და აი აქ იყავით უკვე ფრთხილად. მოიქნებით დარწმუნებული, რომ თქვენ არ შეგეშლებათ არაფერი. მე საუბარი მაქვს ახლა კარიერა, ბიზნესზე, ფინანსებზე. ვისაც აქვს დაწყებული რაღაცა საქმე. კი ბატონო, ჰქონდათ შესაძლებლობა და რომ თქვენ მიაღწიეთ რაღაცა დონეს, რომელმაც გადააჭარბა თქვენს მოლოდინს. თქვენს მოლოდინზე მეც მიაღწიეთ. ნუ ეთამაშებით ბეთს და იცოდეთ დროულად თამაშიდან გასვლის დრო. თამაშიდან დროულად ვინც გადის, ის არის ძალიან ჭკვიანი, ძალიან ბრძენი ადამიანი. ამიტომ თქვენც არ გაგეპაროთ აი ეს დრო, რომ თამაშიდან დროულად უნდა გახვიდეთ. და აქცდებათ თქვენ აი ეს მწუხარება, რაც აქ ჩანს. ეს როგორც გამაფრთხილებელი ინფორმაცია ოშოძენ ტაროსგან. ანუ ხიბლში ნუ ჩავარდებით, მაგისი თქმა მინდა. ისწავლეთ ზომიერება. ზომიერება, რომ თავიდან აიცდინოთ წარე ვარდნა. ეს რაც შეეხება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. რატომ ატარებთ მეტ დროს ილუზიებში? რატომ ატარებთ მეტ დროს ოცნებაში? თქვენ ხო იცით, რომ ილუზიას და ოცნებას კარგი არაფერი არ მოყვება. ზომიერად ოცნება და ილუზია კარგია, მაგრამ სისტემატიურად საერთოდ როცა ადამიანი ცხოვრების წესად გაიხდის ოცნებას და ილუზიას, ამას უკვე ცუდი რამეები მოყვება. ამიტომ რეალურად უნდა შეხედოთ ყველაფერს. რეალურად თვალებში უნდა შეხედოთ პრობლემას. არ უნდა არიდოთ თვალი პრობლემებს და არც ილუზიაში არ უნდა გაატაროთ და არც ვარდისფერი სათვალით არ უნდა შეხედოთ. სათვალე მოიხსენით და ისე შეხედეთ. კომპრომისები, კომპრომის თქვენ გაკლეთ კომპრომისის დეფიციტს განიცდით, თქვენ არ შეგიძლიათ დათმობა. გინდათ რომ ყველაფერი თქვენი გაიტანოთ, თქვენი აზრი, თქვენი ნათქვამი, თქვენი ნამოქმედარი, იტყვით ასე და უნდა იყოს ასე, იტყვით ისე, უნდა იყოს ისე, ასე არ არის შემოკარგო. კომპრომისი მოგვეთხოვება ყველას, აბსოლუტურად ყველას. დათმობა. ეს არის ნიჭი ადამიანისთვის. დათმობა, დიპლომატია, დათმობა. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ თუ კომპრომისს არ აკონტროლებთ და კომპრომისის უნარს თუ არ გამოიმუშავებთ, მაშინ გელოდებათ მარტოობა. და მარტოობას არავის არ უსურვებ. ძალიან ცუდია მარტოობა. შემდეგ
საზოგადოებაში თქვენი ტრიალი და როგორი ენერგიები ტრიალებს საზოგადოებიდან, როგორი ენერგეტიკა მოდის. Ну, ძირითადად საზოგადოებაში კარგი ხართ, მიღებული ხართ, სასიამოვნო ხართ, სასურველი ხართ. სამყაროსთვისაც მიღებული ხართ, სამყარო გითანაგრძნობთ და გვერდში გიდგათ, თუმცა გაფრთხილებები არის აქ. გაფრთხილებები, რაც აი ეს გამაფრთხილება, მაგალითად კომპრომისი, ხო? კომპრომისი გამოგადგება თქვენ კარიერაში და ბიზნესში. აგრეთვე კომპრომისი გამოგადგება პირადულ ურთიერთობაში, გესმით? აი ისე რომ კომპრომისი არის თქვენი, კომპრომისზე წასვლის უნარი აუცილებლად უნდა გამოიმუშავოთ თქვენ. თქვენ თვითონვე, თქვენ თავზე იმუშავეთ. ხო და რაც შეეხება საზოგადოებაში თქვენი ყოფნა, ესე ძალიან ჰარმონიზირებული ადამიანებს თქვენ უყვარხართ, პატივს ქცემენ. Ну, რა თქმა უნდა, გამონაკლისების გარეშე არის, რა თქმა უნდა, გამონაკლისები, მაგრამ აქაც არ ღირს გამოკიდება, აი ამ შემთხვევაშიც მოგეთხოვებათ დათმობა. ისევ თქვენ თვითონ დამშვიდდებით და თქვენ თვითონ განიკურნებით, იცით, აი ამ იმისგან, რა ქვია, სიბრაზია თუ უკმაყოფილება თუ რაც არის. როცა თქვენ კომპრომისს ისწავლით, როცა თქვენ დათმობას ისწავლით, მოთმინებას და მიტევებას, ხო? აი ესეც გაივლის, ესეც მოგვარდება. საზოგადოებაშიც უფრო მიღებული იქნებით. ეს ყველაფერი მიდის თქვენი სულიერ სიმწიფისკენ. თქვენ სულიერად სიმწიფე გაგლიათ, გესმით? და ყველაფერი კარგად იქნება, თუ თქვენ ამეებს კარგად გაითვალისწინებთ. ზოგადად მშვიდობიანი კარტია. აქ არაფერი არ არის ისეთი, თუ არ აღვნიშნავთ აი ამ პირველ, რაც პირად ურთიერთობაში ამოვიდა, ეს არის კოშკი. უმრავლესობა მიცის, რასაც ნიშნავს ეს კოშკი, ვისაც თქვა შეხება ქონია ტაროსთან. კოშკი, ეს არის ნგრევა, ეს არის დაშლა, განადგურება. თქვენ ეს გადატარილი გაქვთ უკვე. ანდა ეხლა შეიძლება განიცდიდეთ აი ამ რღვევას, აი ამ განადგურებას, რაც შეეხება პირად ურთიერთობას. მაგრამ ეს იყო დასაშლელი, ეს იყო დასარღვევი, უკვე რღვევის პირას იყო მისული უკვე ეს ურთიერთობა, რაც ხდება. შეიძლება ურთიერთობის რღვევა და ახლიდან რაღაცა განახლების პერიოდი გაქვთ თქვენ ურთიერთობაში. ყოველ შემთხვევაში რაღაცა სიმშვიდე მოდის, იცით, თქვენგან აი ამის მერე. ამის მერე, აი ამ რღვევის მერე, შეხედავთ ალბათ 7-ვე ენერგეტიკული არხი, როგორი წმინდება. ცეცხლი არის უმთავრესი გამწმენდი საშუალება, ცეცხლი წმენს ენერგეტიკულ არხებს უმაღლეს დონეზე. ყველანაირი ნეგატიური ენერგიები ცეცხლის ძალით იწვება და ქრება. ეს რომ იცოდეთ, აი ეს დანიშნულება აქვს კიდე სანთელსაც. ყველას გირჩევთ, რომ ისე კი არა, რომ ეხლა მიატოვოთ სანთელი ანთებული, აი ესე რომ სხეთხართ დაუშვათ, ხო, ან ჩაისვავთ, ან ყავასვავთ რაღაცა, დაიდგით იქვე პატარა სანთელი, საეკლესიო სანთელი შანდრით, მოუკიდეთ ცეცხლი და აი ესეთნაირად იყავით, ესე და შეგიძლიათ შეხედოთ ალს და სხვათაშორის ცეცხლის ალი ძალიან ამშვიდებს ადამიანს. ემოციურ დონეზე ძალიან კარგად ამშვიდებს. შეგიძლიათ გამოსცადოთ ეს თქვენ თავზე. და გარდა ამისა, ცეცხლის ალი შიგნით ითრევს აი ამ ნეგატიურ ბიოველის ნეგატიურ ენერგიებს და წვავს. ძალიან კარგად ასუფთავებს ბიოველს. და სუფთავდება ამასთან ერთად კარმული, აი ეს რაღაცა ვალებით და კარმული, რაც არის ეს ნეგატიური ძალები, რაც არის ჩვენში დაგროვილი აი ამ ბიოველში. ასე რომ გააკეთეთ ეს სანთლის თერაპია, ასე ვთქვათ. ერთი სანთელი აკეთეთ, მეორე სანთელი აკეთეთ. თქვენთან აი აქ ახლოს. აი ეს. არასოდეს ანთებული სანთელი არ მიატოვოთ, რომ ხანძარი არ გაჩნდეს, ღმერთმა დაგიფაროთ. აი ესეთი იყო ეს ორი ვარიანტი და ვისაუბრეთ ჩვენ იმ სხვადასხვა, ну, ძირითადად ორ ენერგიაზე, ბორო და კეთილი ენერგიებზე, რომლებიც მოდის თქვენ ცხოვრებაში, პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ბიზნესში. ჯანმრთელობის მიმართულებით, საზოგადოებიდან და ასე შემდეგ. ხო, ისეთი კატასტროფული ინფორმაცია არცეთ ვარიანტში არ იყო. ოშოძენ დარო გაიშალა ორ ვარიანტად. გამოხატეთ მადლიერება ინფორმაციის მიღებაში, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ მადლიერებაზე, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის
განვითარებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, დილის პროგნოზები და პირდაპირი ჩართვები. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს აი ამ დასათაურებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოესურება პერსონალურად ტაროს გაშლა. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, აი ამ 4 აპლიკაციის საშუალებით, ვისაც რომელი გაწყობთ, ჩვენ შეგვიძლია ვიდეო ზარით დავუკავშირდეთ ერთმანეთს და გაიშალოს თქვენთვის ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ინას არ მომზადებული გეკნებათ შეკითხვები. დასვათ ამ შეკითხვებს და მიიღებთ კონკრეტულად იმ შეკითხვებზე პასუხს ტაროსგან. აი ესე მუშაობს პერსონალურად ტარო შემკითხველის მიმართ. ასე რომ შემოკარგებო, დროებით დაგემშვიდობებით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.